მოვისმინოთ. 257 მეგობრებო. არა, მასე მიშვა. სიმაღლე და არა. შენ გაიხარე ლახშატალახა ნახე როგორ გაეხსნა ესე ფერცეც დიდი მაგრამ შენ გაიხარე 7 მსოფლიო რეკორდი დაამყარა მეგობრებო დღეს სამი ოქროს მედალი სამი ოქროს მედალი აიღო და რა ვიცი აბა სიტყვები ამყოფის რა უნდა თქვა თქვენთვის მომინდია ყველანაირი მომენტი ახტაცებისა და ბოჩო გახარების გარდა არაფერი გაჩენია და დრავისიმო და რა ვიცი ყველაფერი საოცრება ნუ მესამე დრო ეკუთნის ზედიზე საქართველოს საფეხბურთო სპორტსმენობა კი არა და მსოფლიოს საუკეთესო სპორტსმენობას ეკუთნის არ არის გამოიწვია რომ ხოვიჩი რომ მსოფლიოსაც მსოფლიოში სტარდება ასეთი გამოკითხვა და ლაშა ტალახაძე არის ერთ ტურნირზე 7 მსოფლიო რეკორდი და მეგა ლიდერი არის